ერთად. მოგესალმებით ძვირფასო რადიომსმენელებო და მაყურებლებო, ეს ბიზნეს სპეისია, საქმიანი პოდკასტი, სადაც ვსაუბრობთ ხოლმე ბიზნესზე ისე როგორც სინამდვილეშია. მე კი მისი ავტორი სერგო ავსაჯანიშვილი ვარ. ჩვენ ბიზნეს სპეისში ხშირად ვსაუბრობთ ბიზნესის განვითარებაზე, ახალ ინვესტიციებზე, მშენებლობებზე, ხო, რაღაც თანამედროვე ინფრასტრუქტურაზე. თუმცა ქალაქის განვითარებისთვის მხოლოდ ეს ეკონომიკური აქტივობები და მშენებლობები და ასე ვთქვათ, ახალი შენობები არ არის საკმარისი, ხო? ანუ საინტერესო არის რა გარემოში ვცხოვრობთ და რა ფასს ვიხდით ამ ყველაფერში. მოკლედ, ჩვენი დღევანდელი პოდკასტის წარმდგენი არის იურიდიული კომპანია DPT Consulting და უკვე ბარემ გადავალ, არ დავკარგავ დროს, იმიტომ რომ ყოველთვის DPT Consulting-ის ეპიზოდები არის ძალიან საინტერესო, არასდროს არ ყოფნის დრო და ამიტომ გადავალ მალე ჩვენს სტუმარზე. ჩვენი სტუმარი არის ქეთევან კანდელაკიშვილი, ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის უფროსის მოადგილე. მოგესალმები, ქეთევან. მოგესალმებით. ჩვენ მოკლედ, ანუ ჩვენ პოდკასტს კი გაუძღვება როგორც ყოველთვის ჯონი ჩონიაძე, DPT Consulting-ის თანადამფუძნებელი. მოგესალმები ჯონი და სალამი. დავიწყოთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თემა გვაქვს დღეს. ქეთევან, გამარჯობა. პირველ რიგში დიდი მადლობა სტუმრობისთვის ჩვენ გადაცემას, ჩვენ პოდკასტში. ბევრ თემატიკას შევეხეთ, ხო, სერგო? კი. მას შემდეგ რაც ეს სერია დავიწყეთ პოდკასტების, ძალიან ბევრი საინტერესო თემა ქონდა, მათ შორის გარემოს დაცვაზე ქონდა ერთი გადაცემა, რომელიც პირადად მე ძალიან მომეწონა, ძალიან ბევრი სიახლე გავიგე და აი რაღაც ამ იდეას მივყევით. და ჩვენი იდეა ყოველთვის იყო, რომ საინტერესო სიახლეებზე მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენ მსმენელს, მაყურებელს, ბიზნესს, ფიზიკურ პირებს და შევარჩიეთ ესეთი თემატიკა გამწვანებასთან დაკავშირებით, რა რეგულაციები არსებობს, რა ვალდებულებებს ექვემდებარებიან როგორც დეველოპერები, ასევე ფიზიკური პირები და ქეთიზე კომპეტენტური ამ დღეს სტუმრად ვერ გვეყოლებოდა და ამიტომ ქეთი კიდევ ერთხელ მოგესალმები. თუ შეგიძლია რამდენიმე სიტყვა გვითხარი საწყის ეტაპზე თქვენი სამსახურის კომპეტენცია რითი შემოიფარგლება და რა სამართლებრივი ვალდებულებები არსებობს ამ მიმართულებით. იდეას გეტყვი კიდევ რა გვაქვს პოდკასტში, რომ სამართლებრივი რეგულირებები, ვალდებულებები გასაგებ ენაზე მივაწოდოთ ჩვენ მსმენელებს და ამიტომ ესეთი ფორმატი არის თან იურიდიული, თან ადამიანური, მოდი ესე ვთქვათ. მეც მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მსმენელს. საკითხები, რომელიც ახლა დღეს უნდა განვიხილოთ, არც თუ ისე ახალი, მაგრამ არც თუ ისე ძველია და საზოგადოების გარკვეული ნაწილისთვის საკმაოდ უცხო და უცნობია. თუმცა თავამათ შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან აქტუალური არის, იმიტომ რომ საკანონმდებლო დონეზე არის დარეგულირებული უკვე ის საკითხები, რასაც გარემოს დაცვის საქალაქო სამსახური საქმიანობს და ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ამ ფორმით, რა ფორმითაც ჩვენი სამსახური დღეს ფუნქციონირებს, ჩამოვყალიბდით 2018 წლიდან და იმ პერიოდიდან მოყოლებული დღემდე საკანონმდებლო რეგულაციები ძალიან დაიხვეწა. შეიქმნა ახალი რეგულაციები და მინდა ვთქვა, რომ ეს პროცესი ზოგადად არის ძალიან ცოცხალი პროცესი, ანუ პრაქტიკა ხშირად გვკარნახობს, რა უნდა გავაკეთოთ კანონმდებლობის დონეზე, ხშირად ეს მარტივდება რეგულაციები, ხშირად უფრო მკაცრდება და ასე შემდეგ. ამ მიმართულებით, ანუ გამწვანების კუთხით, ჩვენ გვაქვს საქართველოს კანონი მთავარი ამოსავალი წერტილი, რომლის საფუძველზეც შეიქმნა შემდგომ უკვე საკრებულოს დადგენილებები, ცენტრალური მთავრობის დადგენილებები და აი ამ საკანონმდებლო ბაზის საფუძველზე განიხილავს და იღებს გადაწყვეტილებას გარემოს დაცვის საქალაქო სამსახური გამწვანების საკითხებთან დაკავშირებით და განსაკუთრებით დენდროლოგიურ პროექტებთან დაკავშირებით, რომელიც დღესდღეობით არის სავალდებულო კომპონენტი დეველოპერებისთვის თუ ფიზიკური პირებისთვის, როდესაც ისინი მიწის ნაკვეთს სამშენებლო განვითარებისთვის ამზადებენ. დასაწყისში მინდა ვთქვა, რომ მიწის ნაკვეთის სამშენებლო განვითარება რამდენიმე წარმოების გზით შეიძლება განხორციელდეს მერის გავლით, რა თქმა უნდა. არის შემთხვევები, როდესაც ეგრეთ წოდებული გაპი თანხმდება მიწის ნაკვეთზე, ანუ მიწის ნაკვეთის სამშენებლო გამოყენების პირობები, ანუ ეს ისეთი მიწის ნაკვეთებია, სადაც რომელიც ურბანულ ნაწილშია, უფრო მცირე ზომის განაშენიანება ხდება და არის ტერიტორიები, სადაც აუცილებელია განაშენიანების რეგულირების გეგმების შემუშავება, ანუ ერთიანი იერსახის ჩამოყალიბება, მაგალითად გაუნაშენიანებელ ტერიტორიებზე ურბანული ნაწილის მიღმა, ან ურბანულ ნაწილში ისეთ ადგილებში, სადაც უნდა აშენდეს რაღაც განსაკუთრებული ობიექტი,. რომელსაც იერსახე აქვს ისეთი, რომ დედაქალაქის იერსახეს განსაკუთრებულად შეცვლის ან რაღაც მსგავს რეგულაციას დაექვემდებარება. ამიტომ ორივე პროცესში გარემოს დაცვის საქალაქო სამსახური 2018 წლიდან ერთვება სავალდებულოდ და აი ამ პროცესში ითანხმებს დენდროლოგიურ პროექტებს. თქვენ ვერ ნახავთ ვერც ერთ პროექტს, რომელიც მერიამ შეითანხმა 2018 წლიდან და მას დენდროლოგიური პროექტი შეთანხმებული არ ქონდეს. გარდა რამდენიმე გამონაკლისის შემთხვევისა, რომელსაც კანონი თავად აწესებს, მაგალითად ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლების მესაკუთრეებს დღესდღეობით აღარ აქვთ ვალდებულება, როცა მშენებლობის ნებართვას იღებენ სახლზე, ინდივიდუალურ სახლზე, დენდროლოგიური პროექტები რომ შეათანხმონ, თუმცა ადრე ესეც მათთვის სავალდებულო იყო, მაგრამ უფრო გამარტივდა მათთვის ეს პროცესი. ყველა სხვა შემთხვევაში დენდროლოგიური პროექტის შეთანხმება არის სავალდებულო და გარდა იმის, რომ ეს ძალიან კარგია მუნიციპალიტეტისთვის, რომ როცა მშენებლობა განხორციელდება, იქ გამწვანებაც აუცილებლად იქნება გათვალისწინებული და ამის მონიტორინგზე ალბათ მოგვიანებით კიდევ ვისაუბრებთ, როგორ მკაცრად ხორციელდება ჩვენი მხრიდან ამის მონიტორინგი, ძალიან კარგია აგრეთვე საინტერესო პროფესიების განვითარების კუთხით. ანუ დენდროლოგიურ პროექტებს და გამწვანების პროექტებს ძირითადად აკეთებენ ლანდშაფტის დიზაინერები, არქიტექტორებიც იშვიათ შემთხვევაში და მსგავსი პროფესიის ადამიანები, რამაც და ჩვენი სამსახურის ასეთმა აქტიურმა ჩართულობამ და სავალდებულობამ ამ კომპონენტის მოთხოვნა ძალიან გაზარდა ამ მიმართულებით. ანუ მე ვიცი ადამიანები, რომლებიც სწავლობენ ლანდშაფტის დიზაინს, იმიტომ რომ იციან, რომ საკმაოდ მოთხოვნადი პროფესია გახდა თბილისის მუნიციპალიტეტში და არა მარტო, იმიტომ რომ მთელი საქართველოს მასშტაბით უკვე დაიწყო ამ მიმართულებით კანონმდებლობის დახვეწა ყველა მუნიციპალიტეტს ალბათ რაღაც ეტაპზე ექნება სავალდებულოდ ეს გამწვანების პროექტები და მოჭრა-გადარგვის საკითხები დარეგულირებული. ქეთი, თუ შეგიძლია გვითხარით ეს დენდროლოგიური პროექტი რას მოიცავს? უფრო რა შეკითხვა მაქვს, იცი? გარდა იმისა, რაღაც მიწის ნაკვეთზე არსებობდა ხე მცენარეები, იმათ რა მოსდით მშენებლობის დროს, რამდენად შესაძლებელია მათი მოჭრა ან გადარგვა ან ჩანაცვლება და მერე მეორე საკითხი, თუ საერთოდ არ იყო ხე მცენარე იმ ტერიტორიაზე, სადაც უნდა აშენდეს საცხოვრებელი სახლი ან სხვა შენობა ნაგებობა, უნდა გამწვანდეს თუ არა ეს ტერიტორია, აქ თუ არის რაიმე ვალდებულება? კი. როგორც წეღან მოგახსენეთ, როცა ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლი შენდება, მას დენდროლოგიური პროექტის დამუშავების და წარდგენის და შეთანხმების ვალდებულება არ აქვს. ყველა სხვა შემთხვევაში აუცილებელი არის, რომ დენდროლოგიური პროექტი შეთანხმდეს. საერთოდ საიდან მოდის ახლა დენდროლოგიური პროექტი, ასე მხოლოდ ფურცელზე დაწერილი მოთხოვნა არ არის ჩვენი მხრიდან. საზოგადოებას მინდა ვუთხრა, რომ დედაქალაქს აქვს მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა, რომლის მიხედვითაც თბილისის ადმინისტრაციულ საზღვრებში არსებულ ყველა მიწის ნაკვეთს მინიჭებული აქვს თავისი ფუნქციური ზონა. და ამ ფუნქციურ ზონას გენერალური გეგმის საფუძველზე აქვს თავისი რეგლამენტები, კოეფიციენტები, სამშენებლო კოეფიციენტები მათ შორის და იქვე არის გამწვანების კოეფიციენტიც, რომელსაც K3 კოეფიციენტი ქვია და მაგალითისთვის რომ გითხრათ, თუ კი მაგალითად 1000 კვადრატი მიწის ნაკვეთი გაქვთ, რომელზედაც ვრცელდება ისეთი ფუნქციური ზონა, რომლის კოეფიციენტიც რეგლამენტით არის 0.4, ნიშნავს, რომ 400 კვადრატი ამ 1000 კვადრატიდან მშენებლობის ნებართვის აღების დროს 400 კვადრატი უნდა დაუთმოთ გამწვანებას. და ამ გამწვანების ათვისება ჩვენი სამსახურის მოთხოვნა და პოლიტიკა არის, რომ ეს გამწვანება უნდა შეივსოს ხეებით, ანუ მერქნიანი მცენარეებით, ბუჩქებით ან ხეებით და სხვათა შორის 2018 წელს პირველად მოხდა ისეთი პრეცედენტი, რომ შეიქმნა ეს სია, განსაკუთრებული პრიორიტეტული ხეების სია, რომელიც თბილისისთვის იყო, თბილისის ლანდშაფტისთვის და კლიმატისთვის მორგებული და კარგად ხარობდა. კარგად ხარობდა მესმის ჭადრების პრობლემა ზოგადად და შემდგომ უკვე პრაქტიკაში ალბათ საზოგადოებაც ხედავს თბილისში რამდენად უცხო სახეობის მწვანე ნარგავი და რა რაოდენობის უცხო ნარგავი ირღვება. და ამან განაპირობა ის, რომ დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ კიდევ განახლდა ეს სია შესაბამისი სპეციალისტების ჩართულობით. დაახლოებით 313 სახეობის პრიორიტეტული ხეების სია გვაქვს, საიდანაც დენდროლოგიური პროექტის შეთანხმების ეტაპზე დეველოპერი ირჩევს მისთვის სასურველ სახეობას და შემდგომ უკვე ამავე სიის მიხედვით თითოეულ ხეს აქვს თავისი დაფარვის ფართობი, ანუ არის პატარა ვარჯის მქონე ხეები, დიდი ვარჯის და მაქსიმალური არის 25 კვადრატი და ერთი ხე შესაძლოა დაითვალო 25 კვადრატზე, როდესაც ის გახდება. დიდი ხე, შესაბამისად პროპორციულად დაითვლება 400 კვადრატში რამდენი ასეთი ხის დარგვა ექნება სავალდებულო ნაწილად დეველოპერს და სწორედ ასეთ დენდროლოგიურ პროექტს შეითანხმებს სამსახური და ასევე ხაზი მინდა გაუსვა, რომ იყო პერიოდი, როდესაც ეს ხეები შეიძლება ყოფილიყო ნახევარი მეტრის ნერგები, რომელიც ან გაიხარებდა, ან არა. დღესდღეობით სამსახურს აქვს სავალდებულოდ მოთხოვნილი ისეთი ნერგების დარგვა დენდროლოგიური პროექტის ფარგლებში, რომლებიც არის ძალიან კარგად განვითარებული, მინიმუმ 3 მეტრი და მეტი, რომელიც არის კარგად დაფესვიანებული და მთელ რიგ პარამეტრებს უნდა აკმაყოფილებდეს იმისთვის, რომ სამსახურმა ასეთი მწვანე ნარგავი ჩაიბაროს და დენდროლოგიური პროექტი შემდგომ უკვე ექსპლუატაციის ეტაპზე დაადასტუროს. ქეთი, ამ ჩამონათვალს თუ ცდება, დაუშვათ განსხვავებული სახეობის ხის დარგვა მინდა, ამას კიდევ ერთხელ შევათანხმებ დამოუკიდებლად, ხო? რა თქმა უნდა, თუმცა მეეჭვება ისეთი სახეობა იპოვოს დეველოპერმა თბილისზე მორგებული და ადაპტირებული 313, თან სხვათა შორის არც თუ ისე ხელმისაწვდომი არის ეს ასეთი კარგი ნერგები საკმაოდ. შემდეგი შეკითხვა მქონდა კიდე მაგაზე. კი ბატონო, დიახ, და შესაბამისად შეუძლია მას თუ რა თქმა უნდა არსებობს რაღაც ისეთი სახეობა, რომელიც ამ სიაში არ არის და მას ხელი წიფება რომ იყიდოს, ჩამოიტანოს და დარგას და მოუაროს, რა თქმა უნდა, სამსახური ამაზე არ შეზღუდავს მას, თუმცა შესათანხმებელი არის, რა თქმა უნდა, აუცილებლად და ამაზე. ამ კრიტერიუმების შესაბამისი ნარგავები რომ მოიძიოს, ბუნებრივია მის რეალიზაციას უნდა ახდენდეს ვიღაც. რა თქმა უნდა, და თავისთავად ეს მიმართულებაც უკვე მნიშვნელოვანი იქნება, ხო, განვითარდება, იმიტომ რომ უნდა მოიტანოს. კი, არაერთი სანერგე არის თბილისის მასშტაბით, უკვე ძალიან აქტიურად მუშაობენ ეს სანერგეები და მათ უკვე იციან ჩვენი მოთხოვნები, ჩვენი პარამეტრები, აი თბილისის ქუჩებში დაახლოებით რა ხარისხის ნერგებიც ირკვება, ზუსტად ასეთი ხარისხის ნერგების დარგვას ვითხოვთ დენდროლოგიური პროექტის ფარგლებშიც და კი, იმიტომ რომ გვახსოვს ალბათ ყველას, რომ რაღაც გამწვანების პროექტებში დაირგვებოდა და მერე ნახევარი ხმებოდა ის. კი, და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ჩვენი მხრიდან გაძლიერებული მონიტორინგი ამ კუთხით, როდესაც ხდება დენდროლოგიური პროექტების ჩაბარება, უკვე ბოლოს, როდესაც მშენებლობის ნებართვას აიღებს, ააშენებს პიროვნება, უკვე შემდგომ ახორციელებს მწვანე ნარგავების დარგვას და როდესაც დღის წესრიგში დგება ექსპლუატაციაში მიღების საკითხი, აუცილებლად შესაბამისი სტრუქტურული ერთეული, მუნიციპალური ინსპექცია რთავს გარემოს დაცვის სამსახურს, ხო, ამ მიმართულებით და ჩვენი დასტურის გარეშე ექსპლუატაციაში ვერ შეიყვანს. ეს შეკითხვა მქონდა. ანუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი იქნება თქვენი დასტური იმისთვის, რომ შევიდეს რა ქვია, ექსპლუატაციაში აშენებული შენობა ნაგებობა. თუ კი მას დენდროლოგიური პროექტი შეთანხმებული აქვს და ეს არის აუცილებელი კომპონენტი უკვე ბოლო წლების, თუ ჩვენ არ დავადასტურებთ, რომ შესრულდა, დაირგა ზუსტად იმ პარამეტრის მწვანე ნარგავები, ზუსტად ის სახეობები, ზუსტად ის რაოდენობა, თუ ჩვენ ეს არ დავადასტურებთ, ექსპლუატაციაში მიღება არ ხდება. ქეთი, რა შეკითხვა მაქვს, თუ რამდენიმე კორპუსის კომპლექსი შენდება. ამ კომპლექსის შემთხვევაში საერთო სარგებლობის ეზო მე მგონი ერთიანი ექნება ამ 6, 10, 12 კორპუსი. პრინციპში სანამ მთლიანად არ დასრულდება მშენებლობები, ბუნებრივია მანამდე ეზოს ვერ მოაწესრიგებენ. ამიტომ თუ ეს კომპონენტი არის ექსპლუატაციაში მიღებისა, ლოგიკურია, რომ დაუშვათ პირველი აშენა, პირველი კორპუსი, სანამ მე-16 კორპუსი არ დასრულდება, არ აშენდება და ეზო არ მოეწყობა, ექსპლუატაციაში ვერ იქნება მიღებული ვერც ერთი მანამდე აშენებული კორპუსი. ეს თქვენ ახლა საკმაოდ ისეთ გამოწვევას შეეხეთ. დიახ, ჩვენთვისაც. გამოწვევებიც საინტერესოა. კი, იმიტომ რომ ასეთი კომპლექსები, როგორც წესი, განაშენების რეგულირების გეგმის ფარგლებში ხორციელდება, ჯერ თანხმდება ზოგადი კონცეფცია, შემდგომ განაშენების რეგულირების გეგმა და შემდგომ მიდის უკვე პროექტირებაზე. ყველა ამ ეტაპზე ჩვენი სამსახური ჩართული არის და თუ კი დეველოპერი გვთავაზობს აი ესეთ ერთიან გამწვანების კონცეფციას, რაღაც საერთო ეზოს და ბევრი არის ასეთი პროექტი, სხვათა შორის არიან ისეთი კეთილსინდისიერი დეველოპერები, რომლებისთვისაც პრიორიტეტი არის გამწვანებული ეზოების არსება, იმიტომ რომ ეს მათი ბიზნეს ინტერესიც არის, რომ გამწვანებული სივრცე ჰქონდეთ. და ასეთ შემთხვევაში კორპუსების ცალკე შეყვანა ექსპლუატაციაშიც ძალიან მნიშვნელოვანი არის მთელი რიგი სხვა რაღაც რეგულაციებისთვის, ამიტომ ჩვენ ესეთი გამოსავალი ვიპოვეთ ამ შემთხვევაში. აი ერთიანი დიდი პროექტი რომ წარმოიდგინოთ, პროექტის ფარგლებში თითოეული ბლოკი თუ კორპუსი. რაღაც კონკრეტული არეალით არის წითელი ხაზით არის შემოხაზული. გერგეს ფარგლებში თუ კი ამ წითელ ხაზში ხდება გარკვეული ნარგავების დარგვა, იმ კორპუსის ექსპლუატაციაში მიღების დროს ჩვენ ვთხოვთ, რომ ის კონკრეტული პროპორციულად რაც ევალებოდა, ის გაამწვანოს და ასე შემდგომ. არის შემთხვევები, როდესაც ბოლოს ერთი ან პირიქით ლანდშაფტური მშენებლობა თუ პარკი ან სკვერი აქვს გადაწყვეტილი, ცალკე შემოდის უკვე ლანდშაფტური მშენებლობის ფარგლებში და იმის ფარგლებში ვითანხმებით. ანუ ამას ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად არც დეველოპერის ინტერესი არ და იქ მაცხოვრებლების ხშირ შემთხვევაში ცხოვრობენ, მათი ინტერესიც არ დავაზიანოთ და ეს კუთხით, ამ კუთხითაც იყოს. იცით რა მაინტერესებს? თქვენგან ებართვის აღება შეთანხმება პროექტის ფასიანია თუ არა? არა, ჩვენთან შეთანხმება არ არის. ჩვენ ვართ შუალედური რგოლი, ასე ვთქვათ, არქიტექტურა და ურბანული პრინციპში კვეთაში იქნებით ძალიან მჭიდროდ, სხვა სამსახურებთან. მათთან დაჩქარებული წარმოებები არსებობს და დეველოპერები არქიტექტურაში ან ურბანულში კონკრეტულ წარმოებებზე დაჩქარებულ თანხას იხდიან და ჩვენ ავტომატურად აი რატო ვიკითხე, იცი, ამ კომპლექსების შემთხვევაში ერთიანი ნებართვისაღება უფრო იაფი ხო არ უჯიდებათ დეველოპერებს, ვიდრე ინდივიდუალურად კორპუსზე და არა მგონია ფიზიკურადაც ცოტა რთულად მეჩვენება მათთვის ეს, რომ ერთიანად რაღაცა ეს ხო, იმიტომ რომ ხშირად მომისმენია, რომ აი რამდენიმე კორპუსი აშენებული და სანამ ერთი კიდევ შენდება და სანამ ის არ დასრულდება მანამდე ეს განაშენის რეგულირების გეგმა ერთიანი თავიდან ყველა კორპუსზე თანხმდება, მაგრამ მერე უკვე თუ იყოფა ეს ბლოკებად და ნაკვეთებად, უკვე ცალ-ცალკე, იმიტომ რომ იმას უკვე დეტალური პროექტი ქვია, ანუ იქ გაცილებით მეტი დეტალი თანხმდება და ხშირად შეუძლია, თუმცა არის ისეთი აქტიური კომპანიები, რომლებიც ძალიან სწრაფად და ძალიან პრინციპში დეველოპერის გულისხმიერებაზეც დამოკიდებულია, რამდენად ზრუნავს ამაზე და როგორ აკეთებს ტექნიკურად. ზოგი პირიქით თვითონ ითხოვს, რომ აი მირჩიეთ კარგი ნერგები, აი ეს როგორი ნერგები შეიძლება დაავრგო. ხო, უნდა დარგოს და ბუნებრივია უმჯობესი იქნება, რომ კარგი დარგოს ისეთი, რომელიც სასარგებლო იქნება. მინდა ასევე ხაზი გაუსვა, რომ შეთანხმებას და ანუ პროექტის შეთანხმებას ეს ფურცელზე არ ტოვებს სამსახური. ამას აუცილებლად მიყვება დეველოპერს თუ დაინტერესებულ პირს მოვლაპატრონობის ვალდებულება, ანუ 3 წლის განმავლობაში მას მოვლაპატრონობის ვალდებულება აქვს. და დეველოპერს, ხო? ნახეთ, როდესაც ჩვენ ვითანხმებთ პროექტს, დეველოპერმა შეიძლება კონკრეტულ პირთან გააფორმოს ხელშეკრულება, რომელსაც ჩვენ აუცილებლად გვაცნობებს და წარმოადგენს პროექტის შეთანხმებას, ეს რომ კონკრეტული კომპანია ან კონკრეტული ფიზიკური პირი ან თვითონ დეველოპერი იქნება გამცხადებელი ჩვენ შემთხვევაში, ვინც არის ეხლა გამცხადებელი, ის წარმოადგენს იმ პიროვნებას თუ იურიდიულ პირს, რომელმაც შემდგომი სამწლიანი მოვლაპატრონობა უნდა აიღოს თავის თავზე და ჩვენ თავისთავად იმ კონკრეტულ სუბიექტს ვაკისრებთ მოვლაპატრონობის ვალდებულებას, თუ გაუხმა უნდა ჩაანაცვლოს და ასე შემდეგ. ძალიან ხო, ამას როგორ შეასრულებს არ აქვს მნიშვნელობა დეველოპერი როგორ შეასრულებს ამ ვალდებულებას, იმიტომ რომ ბევრი ხელშეკრულება მინახავს, მაგალითად თუ მშენებარე კორპუსებია უკვე ახლები და იქ ყიდულობენ მშენებარე კორპუსში ბინას, ან ახალი კომპლექსი ან საცხოვრებელი სახლი, თვითონ ხელშეკრულებაშივე უწერს დეველოპერი ყოველთვიურად გადასახდელი თანხის ღირებულებას, რაც უნდა მოხმარდეს საერთო სარგებლობის სივრცეების მოწესრიგებას. ასეთი კორპუსის კომპლექსები. რა ხდება ამ მიმართულებით? პრაქტიკაში რა ხდება? ანუ აი რეალურად აი ამ გამწვანების მიმართულებით, ხო? ეხლა რაზეც ვსაუბრობთ? პროექტების შეთანხმების შემდგომ, ხო, მან მაგას ვამბობდი, რომ ანუ აი მონიტორინგის შემთხვევაში, ხო, როდესაც ეკისრება პირობითად ეხლა ვალდებულება დეველოპერს, ხო? ანუ ყველაფერი დამტკიცდა, ყველაფერი წესრიგშია და ამ სამი წლის განმავლობაში მონიტორინგის ჯგუფი ამას ამოწმებს. კი ბატონო. აი ამას ვგულისხმობ, აქ რა შემთხვევები არის დღეს? ნახეთ, საკმაოდ აი შეიძლება ითქვას, რომ 50-50-ზე გვაქვს შემთხვევები, როდესაც დეველოპერები მართლა ძალიან მონდომები, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, რომ დარგა მწვანე ნარგავები იმ პარამეტრების, რა პარამეტრებსაც ჩვენ ვითხოვთ, საკმაოდ ხშირ შემთხვევაში იმაზე გაცილებით ძვირი ჯდება, ვიდრე ვთქვათ, შეიძლება თქვენ წარმოგიდგენიათ, ამიტომ არ მგონია უღირდეს მაინც და მაინც ესე უბრალოდ დარგას და ვთქვათ უყურადღებოდ მიატოვოს, ხო? საკმაოდ დიდი რესურსი იხარჯება მის დარგვაზე, შესყიდვაზე, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც არ უვლიან სამწუხაროდ და ხმება ეს მწვანე ნარგავები და სწორედ ამიტომ ჩვენ დაახლოებით ბოლო 2 წელია გავაძლიერეთ ჩვენს სამსახურში ეს მონიტორინგის განყოფილება, საერთოდ ცალკე გამოვყავით, სადაც დასაქმებული არიან შესაბამისი განათლების მქონე ადამიანები და რამდენი თანამშრომელი გყავთ თუ საიდუმლოა რა ამ? თანამშრომლებში ცოტა გვიჭირს ხოლმე რაოდენობრივად, იმიტომ რომ საჯარო სამსახურებში ყველგან პრობლემა არის. სამწუხაროდ, თუმცა ვცდილობთ რომ გავუმკლავდეთ პრობლემა რა ამას. რესურსი ხანდახან არ გვყოფნის, უნდა ვაღიაროთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოთხოვნა და ძალიან დიდია ზოგადად მშენებლობის რაოდენობა და ნუ საველე სამუშაოები არის, ეხლა სტაჟიორებიც გვყავს და მუდმივად ვცდილობთ რომ ეს გავზარდოთ ჩვენი. ქეთი, მონიტორინგი რას გულისხმობს? რა კომპონენტს ამოწმებენ და როგორ ადგენთ მოვლის კრიტერიუმს? ხო, ძალიან შეფასებითია ჩემი შეხედულებით. მარტო მაგ ეტაპზე არ ერთვება. მონიტორინგი იწყებს ჩართვას პროექტის შეთანხმების ეტაპზე, როდესაც მაგალითად ტერიტორიაზე არსებული ხეების საექსპერტო დასკვნას წარმომიდგენს დაინტერესებული პირი და განმცხადებელი, უკვე იქიდან იწყება მონიტორინგის ჩართულობა და გადიან ტერიტორიაზე და ამოწმებენ, რამდენად სწორი საექსპერტო დასკვნა არის წარმოდგენილი სამსახურში. ნუ ეჭვის გაჩენის შემთხვევაში უფრო ხშირად, ვიდრე ყოველ кейსზე, იმიტომ რომ ფიზიკურად რესურსი არ არის. ეს საექსპერტო დასკვნა ეხება არსებულ ხეებს და ამაზე ალბათ მოგვიანებით ვისაუბრებთ და რაც შეეხება გამწვანების პროექტებს, როგორც ვთქვი, ვიდრე ექსპლუატაციაში შევა ჩვენი მონიტორინგის თანამშრომლები გადიან ადგილზე და ნახულობენ და აფასებენ იმ დარგულ ხეებს, ნერგებს, ნამდვილად არის თუ არა იმ პარამეტრების, რაც ჩვენ შევითანხმეთ, ადასტურებენ და ამის შემდგომ უკვე განუსაზღრავენ ხშირი გვაქვს შესაბამისი ბაზა ამ მისამართების, ამ დეველოპერების და რა თქმა უნდა პერიოდულად ხდება ხოლმე გადამოწმება, რომ ადგილზე არ დაზიანდეს, არ გახმეს და ასე შემდეგ. ამიტომ ამ მხრივ ვძლიერდებით კიდევ შეიძლება ითქვას, თან გამოცდილებაც ემატება, რა თქმა უნდა და კიდევ ერთხელ ვამბობ, ხშირად ძალიან რთულია შესაბამისი სპეციალობის მქონე ადამიანების პოვნა. აი სულ მცირე მწვანე ნარგავების ძალიან კარგად ცნობა უნდა შეეძლოს ადამიანს და ასეთი ადამიანების, იმიტომ რომ არ იყო პრიორიტეტული ესეთი პროფესიები და საკმაოდ ბევრი სტუდენტი არის ეხლა, რომელიც ამ მიმართულებით ინტერესდება და გარკვეულწილად ჩვენი გადასარევი არის. ერთი შეკითხვა გამიჩნდა ახლა, თუ პირობითად ჩემი დენდროლოგიური გეგმა შეთანხმებული მავალდებულებს, რომ 400 კვადრატულ მეტრზე უნდა გავაშენო ხე-მცენარეები. და პირობითად ისეთი მიწის ნაკვეთი მაქვს, სადაც ამ 400 კვადრატზე უკვე გაშენებული არის მანამდე იყო. ეს ჩამეთვლება შესრულება. რა თქმა უნდა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის. მადლობა ამ შეკითხვისთვის. არის შემთხვევები, როდესაც ტერიტორიაზე უკვე არსებობს გამწვანებული ხეები ან ბუჩქები, თუმცა ყველა მწვანე ნარგავის ჩათვლა აი ამ ფართობის სათვისებაში არ ხდება. მაგალითად, არ ჩავთვლით ხილს, რომლის ღეროს დიამეტრიც არის 12 სანტიმეტრზე ნაკლები. რატომ? იმიტომ რომ ასეთ ხეს მოჭრა გადარგვის ნებართვა სამსახურისგან არ სჭირდება. ანუ იმ 313 შორის უნდა იყოს აუცილებლად? არა, შეიძლება სხვა სახეობის იყოს, მაგრამ ვამბობ რომ რაღაცებს არ ჩავთვლით. მაგალითად, ხილის მოჭრას, რომლის დიამეტრიც, ანუ ღეროს დიამეტრიც არის 12 სანტიმეტრზე ნაკლები, იმიტომ რომ ასეთ ხეს ვინაიდან ნებართვა არ ჭირდება, მე თუ თქვენ ბალს პირობითად 10 სანტიმეტრიან ბალს ჩაგითვლით გამწვანებაში და ვამბობ რომ გამწვანების პროექტი ამით ხდება, პროექტის სათვისება ამით ხდება, თქვენ შეგიძლიათ ეს ხე ისე მოჭრათ, რომ ჩემთან სამსახურთან არ შეათანხმოთ, ამიტომ დარჩება ეს ტერიტორია ისე. მაგალითად, ნუ არის ისეთი ეკალბარდები, ძეძვები, რომლებსაც ასევე არ ვთვლით, იმიტომ რომ მათ ღირებულება ეკოლოგიური თვალსაზრისით პრაქტიკულად არ აქვთ და ძალიან დაბალი, ამიტომ ძირითადად ისეთი კარგი ჯანსაღი ღირებული ხეები ითვლება ხოლმე გამწვანებაში. სულ მქონდა ერთი შეკითხვა და არ მგონია ამაზე. თუ ხმელი ხეები გექნებათ, არც ეგ არ. არა, ვინმე, პასუხ ამდენი თუთა რატო არის? სხვათა შორის თუთა არის ისეთი ნარგავი, რომელიც ხილკენკროვანთა სახეობას არ მიეკუთვნება. მიუხედავად იმისა, რომ მის ნაყოფს როგორც ხილს ისე მივირთმევთ, აქვს ესეთი ღირებული მერქანი აქვს თუთას და ნუ სამწუხაროდ ძველად ირგვებოდა ძალიან ეხლა ჩვენი სამსახური, რასაც მხოლოდ უნაყოფო თუთებს რგავს, ნაყოფიან თუთებს აღარ რგავს, დეკორატიული რაც არის და ძალიან ადვილად ხდება მისი გავრცელება, ასე ვთქვათ, და ჩვენ მაგ მხრივ სხვათა შორის გავამარტივეთ კანონმდებლობაც, რომ პატარა ამონაყარი მსგავსი სახეობის ხეების მოჭრის შესაძლებლობას ვაძლევთ უკვე დეველოპერს, იმიტომ რომ ხო აი ხემყრალა რო აიღოთ მაგალითად, ისეთი არ ვიცი რა ხეა, მაგრამ კარგი სახელია რა აშკარად. ხო, ანუ ისეთი ხე, რომელიც ძალიან ინვაზიური არის, ისე მრავლდება, რომ დღეს რომ მოჭრით, შეიძლება ორი კვირის მერე ამონაყარი დაგხვდეს ძალიან ბევრი და მესაკუთრეებს ეს ძალიან დიდ პრობლემას უქმნიდა და თუმცა თანხის გადახდის სანაცვლოდ ბიუჯეტში. კარგით, აი მივდივართ მე მგონი შემდგომ საკითხებზე განაშენიანებისთვის რა რომელი ხის მოჭრა ან ზოგადად ხის მოჭრა თუ არის დაშვებული, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს, რა პირობები უნდა დაიცვას, უნდა ჩაანაცვლოს, არ ვიცი, ბევრი დეტალი არის ძალიან და აბა გისმენთ. კი ბატონო. ესეც ვუთხრათ და აღვნიშნოთ აქვე დასაწყისში, რომ ეს ვალდებულება ვრცელდება როგორც დეველოპერებზე, ასევე ფიზიკურ პირებზე. აუცილებლად. ამ შემთხვევაში უკვე ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლის მესაკუთრებიც შემოდიან ამ ვალდებულებაში, რომ მათ შეათანხმონ მოჭრა-გადარგვა შესაბამის სამსახურთან. და მიუხედავად იმისა, რომ მნიშვნელობა არ ამ კუთხეს, ამ საკითხზე როცა გადავდივართ, უკვე მნიშვნელობა არ აქვს რას ვაშენებ, რა ფუნქციის შენობა მინდა ან რა სახეობის, ყველა შემთხვევაში მოჭრა-გადარგვა უნდა შეთანხმდეს. ან საერთოდ ვაშენებთ თუ არა, ხო? ან საერთოდ ვაშენებთ თუ არა, შესაძლოა ისე გვინდოდეს მოჭრა, რომ ამაზეც ვისაუბროთ, კი. ცოტა სხვანაირად არა, აქ სურვილზეა საუბარი, შეიძლება მინდოდეს, იმიტომ რომ არ მომწონს, მაგრამ სწორედ მაგიტო ვართ ჩვენ და ჩვენი სამსახური, რომ მივიღოთ გადაწყვეტილება ასეთ დროს მივცეთ თუ არა. მოქნილობა იმ ნაწილშიც არსებობს, რომ თუ რაღაც პირობითად 200 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი მაქვს და მინდა სახლის აშენება და ეს ხე მაინც და მაინც ერთია და შუაშია გამოჩერილი და ნამდვილად ხელს მიშლის, ეს გახდება თუ არა დამაბრკოლებელი. აი რას უნდა მიაქციონ ყურადღება, იმიტომ რომ მე ვისთანაც შეხება მქონია, ბევრს გონია რომ საერთოდ არ შეიძლება მოჭრა და ისეთ მიწის ნაკვეთს თუ იყიდის, რომელზეც ხე ცუდ ადგილზეა, მისთვის ცუდ ადგილზე არის ამოსული, ეს დამაბრკოლებელი გახდება და იმ ადგილს ვერ განავითარებს და რეალურად ცოტა განსხვავებული სურათი არის. კი ბატონო, კი, რა თქმა უნდა და დასაწყისში უბრალოდ მინდა, ვინაიდან ბევრი ადამიანი გვისმენს, მინდა ასე რჩევასავით მივცე ყველას და ვთხოვო, რომ ძალიან ხშირია სამწუხაროდ შემთხვევები, როდესაც ადამიანები კეთილსინდისიერად მართლა ყიდულობენ ისეთ მიწის ნაკვეთებს, რომელზედაც წეღან რომ ვახსენე, გენერალური გეგმა აქვს თბილისს და არის ისეთი ზონები, სადაც სამშენებლოდ განვითარება საერთოდ აკრძალულია, მაგალითად სატყეო ზონაში, სარეკრეაციო ზონა ერთში, ლანდშაფტურ ზონებში და მესაკუთრეები ზოგ შემთხვევაში არ ინტერესდებიან აი ამ მიმართულებით და შემდგომ დგებიან იმ ფაქტის წინაშე, რომ მათ საერთოდ არ აქვთ უფლება, რომ მიწის ნაკვეთი სამშენებლოდ განავითარონ, იმიტომ რომ სად უნდა ნახონ ეს კატეგორიები, რომელ კატეგორიაშია? არსებობს რუკა MS.gov.ge-ზე არის, ეს არის არქიტექტურის საიტიდანაც შეიძლება ამ რუკაზე გადასვლა, როგორც ნაპრის რუკა, ასეთი რუკა არის თბილისის მუნიციპალიტეტის, არის სრულად ხელმისაწვდომი, საჯარო და შესაძლებელი არის იქ ამ ზონების და ყველა შეზღუდვის ნახვა, რაც კი მიწის ნაკვეთზე ვრცელდება. შესაბამისად, მე ვურჩევ ყველას და თუ ამის ტექნიკური შესაძლებლობა არ აქვთ, ცხელ ხაზზე დარეკვა ჩვენთან გადმომის სამართება, ან ჩვენთვის მომართვიანობაც ძალიან მარტივი არის, საჯარო ინფორმაციის გამოთხოვის კუთხით და რა თქმა უნდა, ჩვენ ამ შეზღუდვებზე მათ აუცილებლად ვუპასუხებთ და ასევე გამწვანებაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, როცა ახლოს მოიცეთ როცა მიწის ნაკვეთზე ძალიან ბევრი მწვანე ნარგავი არის, ამასაც მიაქციონ ყურადღება ყოველთვის, რომ არ დადგნენ მერე იმ ფაქტის წინაშე, რაზეც აი თქვენ საუბრობდით. მაგრამ ნახეთ, ხაზი მინდა გავუსვა იმას, რომ კანონმდებლობა პირდაპირ გაწერს იმ საფუძვლებს, რა საფუძვლითაც შესაძლებელია მისცე დეველოპერს უფლება, რომ მოჭრას მწვანე ნარგავი. ეს არის სამსახურის დისკრეციული უფლებამოსილება, ანუ მე თუ ვითხოვ როგორც დეველოპერი, რომ რაღაცა ხელს მიშლის და მომაჭრევინეთ, აპრიორი არ მავალდებულებს, რომ ამაზე ნებართვა გავცე, რა თქმა უნდა. ამას სამსახური იღებს ყველა კონკრეტულ შემთხვევაში ინდივიდუალური შეფასების საფუძველზე. ერთი მხრივ ჩვენ გვაქვს საკუთრების უფლება, რომ მესაკუთრეას არ შევუზღუდოთ მისი კონსტიტუციით დაცული უფლება და მეორე მხრივ ეს ჯანსაღი გარემოს და გარემოს დაცვის უფლებაც ასევე გათანაბრებული უფლება არის და აი ვცდილობთ ვიპოვოთ ბალანსი, როგორც თქვენთვის, თუ კი მაქვს ისეთი გამწვანებული მიწის ნაკვეთი, სადაც ვთქვათ, ერთი ხის დათმობის შემთხვევაში მე შემიძლია მესაკუთრეს არ შევუზღუდო მისი საკუთრებით სარგებლობის უფლება, რა თქმა უნდა, მივცემ შესაძლებლობას მესაკუთრეს, რომ განავითაროს პროექტი. თუმცა არის ძალიან ხშირი შემთხვევა, როდესაც ყოველთვის თავდაპირველად ვცდილობთ, რომ ისე დაპროექტდეს მიწის ნაკვეთზე შენობა, რომ მოერგოს მწვანე ნარგავებს და არა პირიქით მწვანე ნარგავები მოვარგოთ მას. თუ ეს შესაძლებელია და არიან ნამდვილად ესეთი კეთილსინდისიერი დეველოპერებიც, რომლებიც ყველაფერს ცდილობენ, რომ რაღაცნაირად მოერგონ, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც მართლა უკიდურესი აუცილებლობა არსებობს ამის და ამ შემთხვევაშიც გვაქვს ჩვენ არჩევანი ესეთი ხე მოვაჭრევინოთ თუ გადავარგვევინოთ. ანუ შესაძლებელია, რომ ეს ხე ექსპერტის მიერ დადასტურებული თუ არის, რომ ექვემდებარება გადარგვას, გახარებას, მისცეს შესაძლებლობა სამსახურმა, რომ იმავე ტერიტორიაზე გადაირგას და ეს ბალანსი დავიცვათ. ექსპერტიზას. თვითონ დეველოპერი ჩაატარებს, შენი მშენებლობის მსურველი ჩაატარებს თუ? კი ბატონო, ნახეთ, ეს არის ერთ-ერთი სავალდებულო დოკუმენტი, როდესაც შემოდის სამსჯელოდ ჩვენთან წარმოების ფარგლებში, სავალდებულო არის, რომ დეველოპერმა წარმოადგინოს მიწის ნაკვეთზე არსებული მწვანე ნარგავების ხარისხობრივი შეფასების საექსპერტო დასკვნა. ყველა ადამიანი ამ დასკვნას ვერ გასცემს, რა თქმა უნდა, ამ კუთხითაც გავძლიერდით, ასე ვთქვათ, სამსახურს აქვს შესაბამისი ბაზა, რომელშიც არეგისტრირებს შესაბამისი კომპეტენციის მქონე ექსპერტებს. დღეისათვის არსებობს 20 დარეგისტრირებული ექსპერტი, ოღონდ ეს ექსპერტები რეგისტრირდებიან გამოცდის და გასაუბრების საფუძველზე. ჩვენ არ ვერევით მათ საქმიანობაში ცალსახად, მინდა ვთქვა, ჩვენ მხოლოდ აკრედიტაციას ვარ. ხო, რომ ის არის შესაბამისი აკადემიური განათლების მქონე, გამოცდილების მქონე და ისევ ჩვენივე საქმიანობისთვის არის აუცილებელი, რომ დარწმუნებული ვიყოთ ექსპერტში, რომ ის სწორ შეფასებას გააკეთებს მწვანე ნარგავების და ჩვენი ეჭვის, ასე ვთქვათ, საფუძველიც ნაკლები იქნება. აუცილებელია აღწეროს ყველა მერქნიანი მწვანე ნარგავი, მიანიჭოს თითოეულ ხეს თავისი ნომერი და დაიტანოს ეს ტოპოგრაფიულ გეგმაზე, რომელზედაც ასევე დაიტანება ყველა პოტენციური სამშენებლო ობიექტი, შენობა, პარკინგი, გზა და ასე შემდეგ. და ჩვენ უკვე ამ დოკუმენტის საფუძველზე ვაფასებთ, რამდენად აუცილებელი არის ამა თუ იმ მწვანე ნარგავის ადგილმონაცვლეობა თუ მოჭრა. კი, ერთი ის ესეთი დეტალი იქნება ალბათ, რადგანაც დეველოპერი თუ არის და აშენებს რაღაც კორპუსს, ყურადღების კონცენტრაცია მის მიმართ უფრო მაღალი იქნება და კონტროლიც უფრო მეტი იქნება მის მიმართ. ფიზიკური პირების შემთხვევაში, რადგან ესე დენდროლოგიურ გეგმას არ ათანხმებენ და ნებართვას არ იღებენ და ისინი ყიდულობენ ისეთ მიწის ნაკვეთს, სადაც მაგალითად ხე-მცენარეებია, რომელთა გადარგვა ან მოჭრა ჭირდებათ იმისთვის, რომ მშენებლობა აწარმოონ. მაგ კომპონენტზე თუ შეგიძლიათ უფრო მეტი ყურადღება გაამახვილოთ და მინდა გამოვეხმაურო იმას საკონტაქტო ინფორმაციაზე რო ახსენეთ. მე ხშირად ბევრს ვერ წარმოუდგენია ხოლმე და მათ შორის მეც ვარ, რამდენად ხელმისაწვდომი შეიძლება იყოს ინფორმაცია, არსებობდეს ამ ინფორმაციის მოძიების საშუალება, უბრალოდ არ იყოს სათანადო ინფორმაცია საზოგადოებაში ეს ინფორმაცია სად და როგორ უნდა მოიძიონ, თუნდაც იგივე სამსახურის საკონტაქტო ინფორმაცია, თუნდაც ის, რომ მხოლოდ ფორმალური პროცედურების გავლით არ შეუძლიათ ამ საჭირო ინფორმაციის მოძიება და უბრალოდ ხელხაზე დარეკვა ან ელექტრონული საშუალებით მიწერამ შეიძლება რაღაც პრობლემა მოუგვაროთ ყოველ შემთხვევაში მიიღონ ინფორმაცია პროცედურები როგორ უნდა წარმართონ. არის ხოლმე სხვათა შორის ბევრი არა, მაგრამ არის ასეთი საჯარო ინფორმაციის გამოთხოვის განცხადებები, როცა ამბობენ, რომ გვსურს შევიძინოთ ესა და ეს მიწის ნაკვეთი და გვთხოვთ გვაცნობოთ თუ რამე შეზღუდვა გარემოს კუთხით. კი, ეს იშვიათი გამონაკლისი იქნება. იშვიათი გამონაკლისი და ამიტომ ვამბობ, ჩვენ აბსოლუტურად ღია ვართ. ხელხაზეც ღია ვართ და განცხადებებზე პასუხითაც არ არსებობს ასეთი შემთხვევა, რომ ჩვენ მსგავსი ინფორმაცია მოგვთხოვოს ვინმემ და ჩვენ მას პასუხი არ გავცეთ. გვაქვს Facebook გვერდიც. კი, Facebook გვერდიც, რომელიც ძალიან აქტიური არის, ჩვენი შესაბამისი თანამშრომლები მუდმივ რეჟიმში, მართლა 24 საათიან რეჟიმში პასუხობენ მოქალაქეებს იქ შემოსულ კითხვებზე და ისინი შესაბამისი Facebook ჯგუფის წარმომადგენლები აზუსტებენ ჩვენთან ამ ინფორმაციას, გასცემენ პასუხს. შესაძლებელი არის ძალიან ისე მარტივად დღევანდელ ცხოვრებაში ამ ინფორმაციების მოძიება. ჩვენ საკითხს რო დაუბრუნდეთ, ეხლა ცოტა მავნებლური შეკითხვები მაქვს, მე მგონი მაინც და მაინც გადავეკიდი ამ ხის მოჭრას, მაგრამ ფიზიკურმა პირმა რა პირობების დაცვით შეუძლია მოჭრას ხე-მცენარე მის კუთვნილ ტერიტორიაზე, რომელზეც საწყის ეტაპზე, ესეთი ავიღოთ კაზუსური შემთხვევა, აპირებს საცხოვრებელი სახლის მშენებლობას. თუ კი მას აქვს ისეთი მწვანე ნარგავები თავის ტერიტორიაზე, რომელზედაც სამსახური მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ კი ბატონო მოვაჭრევინოთ. ჯერ თქვენ მოგმართავთ პროცედურულად. ნახეთ, ჯერ პროცედურულად მოდი გავყვეთ საფუძვლებს. პირველი საფუძველი ეს არის სამშენებლო ხელშეშლის საფუძველი, რა შემთხვევაშიც სამსახური მსჯელობს მწვანე ნარგავის მოჭრაზე. ამ შემთხვევაში არქიტექტურის გზით, როდესაც არქიტექტურაში შედის მთლიანად ეს პროექტი, ან ურბანულ სააგენტოში, ჩვენ როგორც კომპეტენტური ორგანო ვერთვებით ამ წარმოებაში და ჩვენ აი ამ ეტაპზე, საწყის ეტაპზევე მსჯელობთ, საერთოდ მივცემთ თუ არა უფლებას ეს არის მწვანე ნარგავი მოიჭრას ან გადაირგას, რომ ბოლო ეტაპზე არ გახდეს მისთვის ეს ცნობილი. თუ კი ჩვენ გადავწყვეტთ, რომ კონკრეტული მწვანე. ნარგავი, ჯანსაღი მწვანე ნარგავი უნდა მოიჭრას, იმიტომ რომ ის ხელს უშლის და ამ შემთხვევაში მესაკუთრის ინტერესის დაცვა უფრო პრიორიტეტი არის. ჯანსაღი მწვანე ნარგავის მოჭრის სანაცვლოდ მესაკუთრე იხდის გარემოზე მიყენებული ზიანის აღდგენით ღირებულებას. ეს ღირებულება კანონით არის დადგენილი, ანუ არის ძალიან მკაცრად გაწერილი. ყველა ხეს აბსოლუტურად თავისი დიამეტრის მიხედვით, რა სიდიდესაც ის არის, კანონი უწესებს კონკრეტულ თანხას და ამ თანხის ბიუჯეტში გადახდის, მუნიციპალურ ბიუჯეტში გადახდის შემდგომ მას შეუძლია, რომ უკვე მშენებლობის ნებართვის აღების მერე, ოღონდ, ანუ მანამდე ვერ მოჭრის, არ შეიძლება, ეს არის ჩვენს არ იყო ადრე კანონმდებლობაში ეს ჩანაწერი, გადარგვაც და მოჭრაც შეეძლო ჩვენი ნებართვის მიღების შემდგომ. შემდგომ გამკაცრდა, იმიტომ რომ შესაძლოა რაღაც ეტაპზე ვეღარ აიღოს მშენებლობის ნებართვა და ეს მწვანე ნარგავი რომ არ კი ბატონო, ამიტომ მშენებლობის ნებართვის არსებობა არის სავალდებულო წინაპირობა იმისთვის, რომ ეს ჩვენი დაპირება, რომელიც ადმინისტრაციული დაპირების სახით მას მიეცემა, შემდგომში უკვე მან თანხის გადახდის სანაცვლოდ მოჭრას ესა თუ ის მწვანე თანხის გადახდა აუცილებელი წინაპირობაა თუ ჩანაცვლება შეუძლია? ნახეთ, ჩანაცვლება ჯანსაღი მწვანე ნარგავი. ჩანაცვლება ასევე გამოდის იმიტომ, რომ როცა დენდროლოგიური პროექტის ფარგლებში კონკრეტული ხეები უნდა დარგას პრაქტიკულად ახალ ხეებსაც რგავს და თან გამოდის, რომ ზიანის ანაზღაურების თანხასაც იხდის. ჩანაცვლება ძირითადად კანონის მიხედვით გათვალისწინებული გვაქვს, როდესაც არაჯანსაღი მწვანე ნარგავის მოჭრა ხდება. აი, არის კანონის ხმელი, ზეხმელი, ავარიული, გადაბერებული და ასე შემდეგ. არის ერთი საფუძველი, როდესაც სამშენებლოდ ხელს უშლის სწორედ ასეთი არაჯანსაღი ხე დეველოპერს თუ ფიზიკურ პირს და მას ევალება, რომ ერთ ხმელს თუ მოჭრის, სულ მცირე იმავე რაოდენობის მწვანე ნარგავი დარგას იმავე ტერიტორიაზე. ანუ ჩანაცვლების ვალდებულებაც მას, რა თქმა უნდა, აქვს. ანუ პასუხისმგებლობის გამომრიცხავი გარემოება არ არის, რომ მაგალითად ერთი ხის მოჭრა მინდა, ავდექი მე 15 დავრგე და მერე მივედი და ეს ერთი მოვჭერი, ხო? არა, რა თქმა უნდა. ესეთი რაღაც არის შემთხვევები, როდესაც სამშენებლო განვითარება საერთოდ არ ხდება მიწის ნაკვეთის და ტერიტორიაზე აქვს პიროვნებას ხმელი, ავარიული ხე, რომელიც საფრთხეს უქმნის ან წაქცევის საშიშროება არსებობს. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სამსახური აუცილებლად აძლევს შესაძლებლობას, რომ მოიჭრას ასეთი მწვანე ნარგავი და მის სანაცვლოდაც, რა თქმა უნდა, უნდა დაირგას. არის საფუძველი, როდესაც მაგალითად შენობას აზიანებს და მის ტექნიკურ მდგრადობას და უსაფრთხოებას საფრთხის ქვეშ აყენებს. კანონმდებლობის მიხედვით 3 მეტრიანი დაშორება არის სავალდებულო შენობასა და მწვანე ნარგავს შორის, იმისთვის, რომ ორივესთვის უსაფრთხო იყოს ეს. მე მქონდა ერთი პრეცედენტი, რომ ზუსტად ეგეთი, ეხლა წეღან რა მაგალითიც მოვყევი, იყო ხე, რომელიც საცხოვრებელ სახლთან თუ ავტოფარეხთან იყო ახლოს, აზიანებდა, მესაკუთრემ გადაწყვიტა, რომ შეაფასა, რომ აზიანებდა, ან პოტენციურად რისკს ქმნიდა დაზიანების, ამიტომ ადგა თვითონ რამდენიმე ხე მცენარე 10 თუ რაღაც დარგო იმავე ტერიტორიაზე და ის ერთი მოჭრა და პასუხისმგებლობა დაეკისრა ბუნებრივია. დაეკისრა და აუცილებლად თუ ჩვენთვის ცნობილი გახდებოდა ეს. ცხადი რო გახდეს საზოგადოებისთვის, თუ კი ასეთ სიტუაციაში ვერევით საკუთარი გადაწყვეტილებით მოქმედებთ, შესაბამისად იქ რისკებიც არსებობს და პასუხისმგებლობა ჩვენზე გადმოდის, ამიტომ უმჯობესია რომ სამსახური არსებობს, ვინც მონიტორინგს და კონტროლს ახორციელებს და მათთან შეთანხმდეს ეს ყველაფერი. ძალიან ხშირია სხვათა შორის ცხელი ხაზის საშუალებით შეტყობინებები, რომ ხორციელდება მჭრა და ამას მყისიერად ვაქცევთ ყურადღებას. კი, რა თქმა უნდა, აი კორპუსის ეზოებში არის ხოლმე შემთხვევები. ნახეთ, ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ხმელი ხის მოჭრასაც ნებართვა ჭირდება, იმიტომ რომ ამას შემდგომში შესაბამისი აი საკომპენსაციო ღონისძიებები მოყვეს. ძალიან მნიშვნელოვანი ხმელი ხო შეფასებითია, ვინც შეფასებითი, ეს ექსპერტმა უნდა შეაფასოს საერთოდ. ნახეთ, ჩვენ აუცილებლად ვიღებთ გადაწყვეტილებას ექსპერტის შესაბამისი დასკვნის საფუძველზე. მე შეიძლება მგონია, რომ ფოთლოვანი ხეები, რომელიც ხმობაშია წასული, შეიძლება მომავალ წელს გამოჯანსაღდეს, ანუ ძალიან ხშირია ასეთი შემთხვევა და შესაბამისად ეს არის ყველაფერი ექსპერტის შესაფასებელი და შემდგომ უკვე ქეთი, წეღან ძალიან საინტერესო საკითხს შეეხეთ და თქვით, რომ ხეხილი, რომლის დიამეტრიც 12 სანტიმეტრზე ნაკლები, არ ექვემდებარება ნებართვას. კიდევ რა ტიპის ხემცენარეებია ესეთი, რომელიც სამსახურის მხრიდან ნებართვას არ ექვემდებარება? მეტი არაფერი. მეტი არაფერი. ყველა სხვა დანარჩენი მერქნიარი მცენარე, თუმცა ხეხილსაც ეგეც ხეხილსაც აქვს თავისი ეს გამონაკლისი, რომ 12 სანტიმეტრზე დიდი თუ იქნება, მას აუცილებლად ნებართვა დასჭირდება სამსახურის მხრიდან. ყველა სხვა მერქნიანი მცენარე, ბუჩქი იქნება თუ ხე, მას სჭირდება სამსახურის შესაბამისი ნებართვა. რა შეკითხვა გამიფუჭეთ? ერთი კომპონენტი. კი ბატონო. თქვენ თუ არეგულირებთ მშენებლობები განვითარება გასაგებია, მაგრამ მუნიციპალური განვითარების პროექტები, სადაც არის პარკების მშენებლობის, სხვა გამწვანეების, სხვა პროექტების. ნუ ჩვენი სამსახურის უმთავრესი ეს რაზეც დღეს ჩვენ ვსაუბრობთ არის ერთი დიდი კომპონენტი, მაგრამ არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ღირებული მიმართულება, რომელიც გულისხმობს ზუსტად თბილისის ტერიტორიაზე სარეკრეაციო სივრცეების განვითარებას, შექმნას, რეაბილიტაციას. საზოგადოება ალბათ ხედავს რა რაოდენობის გამწვანებული სივრცე შეიქმნა თბილისში. ბრმა უნდა იყოს ადამიანი, ვერ დაინახავს. მე ნამდვილად, აი თანაც განსაკუთრებით ისეთ ადგილებში, სადაც აი თემქის ხევი რომ აიღოთ მაგალითად, საზოგადო იქ მაცხოვრებლებს ყველას ახსოვს რა სიტუაცია იყო თემქის ხევში და თემქის ხევში დღეს არის ერთ-ერთი უდიდესი საქალაქო პარკი გაკეთებული. დღეს სამსახურს 13 აქტიური უშუალოდ მისი პროექტი აქვს. ერთ-ერთი ყველაზე დიდი არის ასევე სამხედრო ქალაქის პარკი, მზიური, რომელიც დაკარგული ტერიტორიები შემოავიერთეთ და იქაც პარკი გაკეთდა და არაერთი და კიდევ დედა კიკვიძის პარკში მიმდინარეობს კიდე, ანუ მუდმივად რაც მთავარია, ყველა ჩვენ გაკეთებულ სარეკრეაციო სივრცეს ჩვენ გვყავს შესაბამისი შპს ეკოსერვის ჯგუფი, რომელიც ძალიან კარგად უვლის ამ ყველაფერს და არ ვიცი, მე არ შემიძლია მადლობა არ უთხრა თითოეულ თანამშრომელს, როგორც სამსახურის, აგრეთვე ეკოსერვის ჯგუფის, რომლებიც მართლა დაუღალავად პარკებში და სკვერებში. რთული არის ჩემი. კი ბატონო, ძალიან უვლიან და ძალიან მინდა ვთხოვო საზოგადოებას, ძალიან ხშირია ვანდალიზმის ფაქტები, არაერთი შემთხვევა გვქონია უკვე და მინდა ვთხოვო, რომ ყველა გაუფრთხილდეს ამ სივრცეებს ჩვენთვის და ჩვენი შვილებისთვის და ჩვენი ქალაქისთვის კეთდება ნამდვილად. ამ რეკრეაციული ზონების მოწყობაც იმ კრიტერიუმებით ხდება იმ ხემცენარეების 13 კატეგორიის მაგან განაპირობა პრაქტიკულად ჩვენი სამსახურის საქმიანობამ გაზარდა ეს არ ვიცი, აწია საოცარ სიმაღლეზე ეს საკითხი, რომ განსაკუთრებულად კარგი, ღირებული და ესეთი უცხო და რაც მთავარია თბილისისთვის კარგად თბილისის ლანდშაფტთან კარგად ადაპტირებული ნერგები ირღვება და ქეთი, ორი შეკითხვა მაქვს ეხლა, ერთი ეხება კონკრეტული ჯიშის ხეს და გეტყვით რომელს, მაგრამ მანამდე შეკითხვა მინდა დავსვა, რადგან სარეკრეაციო ზონები ამ მასშტაბით შენდება და კეთდება. მუნიციპალიტეტს თავის სანერგე ხო არ აქვს ამისთვის? თუ თქვენც ესე არა, კი, რა თქმა უნდა, არის შესაბამისი სანერგეები, რომელსაც მუნიციპალიტეტის შესყიდვების შემდგომ ასაწყობებს კონკრეტულ ნარგავებს და რაღაც პერიოდის განმავლობაში იყენებს შემდგომ ამას და ამ მიმართულებით ალბათ გარკვეული წინსვლა და განვითარებაც გვექნება ხო, აი თბილისის ლანდშაფტზე მორგებულ მცენარეებზე მინდოდა აქცენტის გაკეთება. თუ გახსოვს, ადრე ქარსაცავები კეთდებოდა, ფიჭვი იყო თუ ნაძვი იყო, რომელიც რაღაც 30 წლიანი ცხოვრების ციკლი ჰქონია და მერე ხმებოდა რა და სხვათა შორის ფიჭვებზე დედაქალაქში ეს იყო ალბათ 4-5 წლის წინ, როცა ძალიან ძლიერი დაავადება გავრცელდა თბილისში და საკმაოდ მასშტაბური ჭრები მოყვა ამას, იმიტომ რომ გახმა ეს ფიჭვები, თუმცა ჩანაცვლდა აბსოლუტურად მათი უმრავლესობა და მოსახლეობისთვის შეიძლება არც არის ეს ესე თვალსაჩინოდ. ხო, თვალსაჩინო, იმიტომ რომ ჩანაცვლდა შეიძლება რთული იყოს, იმიტომ რომ ამაზე უნდა იყო კონცენტრირებული რა და ესე ერთიანად ვერ ხედავ პატარ-პატარა რაღაც ცვლილებები როცა ხდება, თუმცა ეხლა როცა დიდი რეკრეაციული ზონა აშენდება, ეს თვალსაჩინოა და ამას დაინახვა ბუნებრივი არის რა. პრაქტიკაში ხომ არ გახსენდება, ძალიან ბევრი შემთხვევა გექნებათ. ყველაზე დიდი პრობლემა რას უკავშირდება ხოლმე, რას ვერ აკეთებენ დეველოპერები, ან გეგმაში თუ აქვთ რაღაც ისეთი შეცდომები,. სასარგებლო რეკომენდაციები რო გავცეთ, რაც უნდა გაითვალისწინონ. ყველაზე ხშირად მაინც რასაც ვაწყდებით ხოლმე, ეს არის უნებართვო ჭრების ფაქტები. აი, არის შემთხვევები, როდესაც წეღან რომ ვისაუბრეთ, თუ კი ტერიტორიაზე არსებული ნერგებით მოხდა ათვისება გამწვანების და ჩვენ გვაქვს საექსპერტო დასკვნა წარმოებაში, რომლის მიხედვითაც ვიცით რა ნარგავები არსებობს ტერიტორიაზე. როდესაც მიდის მონიტორინგის ჯგუფი გადასამოწმებლად, ძალიან ხშირი შემთხვევა არის, რომ ეს ხეები ადგილზე აღარ გვხვდება და ძალიან სამწუხაროა და რატომღაც ალბათ აქვთ განცდა იმის, რომ სამსახურისთვის, არ ვიცი, შეუმჩნეველი დარჩება ეს საკითხი, თუმცა ძალიან დიდი პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ არც ერთი შემთხვევა ალბათ არ იქნება, რომელიც ჩვენთვის, როგორც ყველა ქმედებას და დანაშაულს აქვს ლატენტური, ასე ვთქვათ, შემთხვევები, აქაც ალბათ არსებობს, მაგრამ თუ კი ჩვენთვის ცნობილი გახდა და ესეთი შემთხვევები აუცილებლად გახდება, იმიტომ რომ მონიტორინგი საკმაოდ გაძლიერებული გვაქვს, აუცილებლად მოხდება ამაზე პასუხისმგებლობა, შესაბამის მუნიციპალურ ინსპექციაში გადაგზავნა და შემდგომ დაჯარიმება. ამიტომ ვთხოვდი ყველას, რომ შეინარჩუნონ და ვთხოვდი, რომ ჩვენ, როდესაც კონკრეტულ ნებართვას გავცემთ, დაპირებას გავცემთ, ძალიან ხშირად განცდა მაქვს იმის, რომ კითხულობენ მხოლოდ იმ ერთ მონაკვეთს, რომ რაღაც სამსახური თანახმაა მოიჭრას ან გადაირგას და იმის ქვემოთ რომ წერია უამრავი პირობა რა უნდა შესრულდეს, ხო არ წერია. რა უნდა შესრულდეს იმისთვის, რომ საბოლოო ნებართვა მიიღოს, იმას ვფიქრობ, რომ აღარ კითხულობენ ხოლმე და ვთხოვ ყველას, რომ მართლა დეტალურად გაეცნო ხოლმე, იმიტომ რომ ყველაფერი დეტალურად არის გაწერილი, რა არის სავალდებულოდ იმ მოჭრის შემთხვევაშიც, გადარგვის შემთხვევაშიც, რა უნდა იყოს წარმოდგენილი. რაღაც დაზოგვის თანხების დაზოგვის მექანიზმს თუმცა მერწმუნეთ, მერე უფრო ძვირი ვიდრე ვთქვათ დარგვა უჯდებათ, აი ნერგის ღირებულება თუ არის რაღაც ან ხის, ხო, რომლის მოჭრის ნებართვასაც თუ სამსახური მისცემდა, უნებართვო ჭრის შემთხვევაში გაცილებით ექვსმაგდება ეს ჯარიმა, ანუ კონკრეტულ ხეს თუ აქვს რაღაც ღირებულება, ვთქვათ 1000 ლარი, თუ კი მე მესაკუთრემ უნებართვოდ მოვჭერი ეს მწვანე ნარგავი, კანონის კოეფიციენტის შესაბამისად 6-ზე გამრავლდება და მომიწევს 6000 ლარის გადახდა და თუ კი ზიანმა გადააჭარბა 1000 ლარს, უკვე სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა დგება. პროცედურულად ამ ამბებს, პროცედურულად კი არ თანმიმდევრულად. ხის უკანონო ჭრასთან დაკავშირებით. ეხება ხესაც და ბუჩქსაც, მერქნიან მცენარეს. მერქნიან მცენარეს. რა პროცედურები არის, რა შემთხვევაში არის ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა? კი ბატონო. თუ ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა ჯარიმა რამდენი, თუ გახსოვთ, რა თქმა უნდა. კი, რა თქმა უნდა, კი. ჯარიმა რამდენია და სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა რა შემთხვევაში დგება და იქ ეკისრება თუ არა ზიანის ანაზღაურება. კი ბატონო, ნახეთ, იმ შემთხვევებში, როდესაც ხდება რამდენიმე ხის მოჭრა, როდესაც ზიანი მთლიანობაში არ გადააჭარბებს 1000 ლარს, ამ შემთხვევაში მხოლოდ ადმინისტრაციული ჯარიმა. ზიანს ვინ აფასებს? ზიანს ჩვენ ვაფასებთ, ჩვენი სამსახური. პროცედურულად რომ ავხსნა, თუ კი გახდა ცნობილი, რომ სავარაუდოდ ადგილი აქვს უნებართვო ჭრებს. ჩვენ შესაბამის სამსახურს ვუგზავნით წერილს, მუნიციპალურ ინსპექციას, ვუგზავნით იმ დოკუმენტებს, რის საფუძველზეც გაჩნდა ეჭვი შესაძლოა ადგილზე გადამოწმების ფოტომასლა არსებობდეს და ნებისმიერი დოკუმენტი, რომლის საფუძველზეც ჩნდება ეჭვი, რომ უნებართვო ჭრებს ჰქონდა ადგილი, ან გადარგვას, უნებართვო გადარგვაც დასჯადირად ადმინისტრაციულ ჯარიმას ითვალისწინებს. შემდგომ უკვე მუნიციპალური ინსპექცია გადის ადგილზე, ადგენს საველე აქტს თუ ნახა ადგილზე, შესაძლოა არ დახვდეს საერთოდ ნიშანწყალი იქ ხეების არსებობის, ანუ იმდენად ძირფესვიანად იყოს განადგურებული, მაგრამ ამ შემთხვევაში თუ კი არსებობს საექსპერტო დასკვნები, ტოპოგეგმები, ფოტოსურათები, რომლითაც დასტურდებოდა, რომ ტერიტორიაზე ეს ნარგავები არსებობდა, უკვე იმ დოკუმენტის საფუძველზე შეადგენს საველე აქტს, გადმოაგზავნის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურში და უკვე ჩვენი სამსახური კანონით დადგენილი თანხების შესაბამისად ითვლის აი ამ ზიანს და უგზავნის ისევ ზიანი არის თვითონ ყველა ხეს ნარგავის ღირებულება. ნარგავის ღირებულება გამრავლებული 6-ზე, ანუ 1000 ლარიანი თუ არის კონკრეტული ხის ღირებულება 1000 ლარი თუ არის, ის გახდება 6000. 6-ზე გამრავლებული არის უკვე პოტენციური და თუ კი ეს თუ კი ეს არის ფიზიკური პირის შემთხვევაში, თუ იურიდიულ პირზე გვაქვს საუბარი, კიდევ ორმაგდება, ანუ კოლოსალურ თანხებთან შეიძლება ჰქონდეთ ადგილი. ძირითად შემთხვევაში ალბათ სისხლის სამართლებრივის პასუხისმგებლობის ზღვას მიაღწევს, ხო? კი. და მერე ამაზე, იმიტომ რომ დიდი კომპანიები რაც არის, იმდენ ხეს შეიძლება მოჭრან. პრაქტიკაში თუ შეხვედრიათ, როდესაც გამოძიება იწყება, ზარალის ანაზღაურებას მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია, ძირითად შემთხვევაში ამ ზიანის ანაზღაურების შემდგომ ხდება ხოლმე, არ ვიცი, საპროცესო ან ნუ პროცედურები მე ხო, ნამდვილად არ ვიცი ასე დეტალები, მაგრამ რამდენადაც მაქვს ინფორმაცია, ყოველ შემთხვევაში ზიანის ანაზღაურების გარეშე პასუხისმგებლობის, ასე ვთქვათ, ან გამოძიების შეწყვეტა არ მოხდება. თუ ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის არის და სისხლის სამართლებრივს ვერ მიაღწია, მხოლოდ იმ ჯარიმას იხდიან, რაც ასე 5000 ლარი, ანუ ადმინისტრაციულ ჯარიმას პლუს ის ზიანი, რაც დადგა, კი, აუცილებლად და ხაზი მინდა გაუსვა, რომ უნებართვო გადარგვის შემთხვევაშიც ადმინისტრაციული ჯარიმა იკისრება სამართალდამრღვევს. იმ შემთხვევაში მხოლოდ თუ ეს ხე გადარჩა და ჯანსაღი დარჩა. თუ გახმა, აი ეს ზიანი ამ შემთხვევაშიც დაითვლება, მაგრამ ამ შემთხვევაში მონიტორინგზე გვაქვს ხოლმე ასეთი ხეები აყვანილი, იმიტომ რომ გადარგვიდან რაღაც პერიოდი შეიძლება სიჯანსაღე შენარჩუნებული ქონდეს და მოგვიანებით გახმეს. ამიტომ თუ კი გახმა. გადარგვა რაში შეიძლება დაჭირდე? ანუ გადარგვა ერთი რო სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა არ იქნება სავარაუდოდ გადარგვა. ხო, არ იქნება თუ დარჩა გადარგული ჯანსაღი და გადარჩა. ხო, და მოტივი ძირითადად არის ხოლმე რომ ისევ სამშენებლო ხელშეშლა, იმიტომ რომ ჩვენ წეღან მოჭრის შემდგომ აღარ ვისაუბრეთ გადარგვაზე, ერთ-ერთი ალტერნატივა მოჭრის არის გადარგვის შესაძლებლობის მიცემა. თუ კი თვითონ ითხოვენ ამას თუ თქვენ განიხილავთ? ხშირად იცით თვითონ ადგენენ ხოლმე მოჭრა გადარგვის სიას, მაგრამ ჩვენ როგორც შესაბამის უფლებამოსილების მქონე ორგანოს გვაქვს კომპეტენცია და შესაძლებლობა რომ შევცვალოთ ის, რასაც მოჭრას ითხოვს, შეიძლება გადავიტანოთ პირიქით გადარგვაში, ან ხო, ან პირიქით, იმიტომ რომ გადარგვის ნაწილშიც გადარგვის ერთადერთი საფუძველი ჩვენი კანონმდებლობით არის სამშენებლო ხელშეშლა. ის რომ უბრალოდ ეს ხე აქ არ მომწონს და აქ მინდა გადავრგა, ამის საფუძველზე არ ხო, აი ცოტა შეიძლება რთული არის ეხლა საზოგადოებისთვის ამის მიმღებლობა ამის შეიძლება ხო, განსაკუთრებით კერძო ტერიტორიაზე. მაგრამ ძალიან კრეატიულობს ამ დროს რა. აი ხა მახსენდება ჩემს გვერდით ზუსტად რა, იყო ესეთი ძალიან დიდი ხე და ანუ ისე კრეატიულად შეეკუთეს იქაურობა და ისე მოარგეს ყველაფერი რა, რომ ძალიან ანუ ესთეტიურად ძალიან ლამაზად. მე უფრო მაგარი რაღაც მახსენდება დაახლოებით 10 წლის წინ ერთ-ერთი მშენებლობა იყო, უნდა შეეფასებინათ მიიყვნენ თუ არა გეგმას და ნარგავები დაირგა თუ არა და კორპუსს უკანა მხრიდან ამოთხარეს და წინ გადმოიტანეს. ხო. ამიტომ გადარგვის შესაძლებლობა აქვთ დეველოპერებს იმ შემთხვევაში, თუ კი ექსპერტმა შეაფასა, რომ გადარგვადია ეს ხე და გახარებადი არის და გადარგვის შემთხვევაშიც აუცილებლად მიყვება მას მოვლა პატრონობის და ჩანაცვლების ვალდებულება. თუ კი გადარგული ხე გაუხმა, აუცილებლად უნდა ჩაანაცვლოს და უცებ მოკლედ ვიტყვი, რომ ძალიან ბევრი დრო არ წავიღო, გადარგვის შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის და კანონით პირდაპირ გვაქვს გაწერილი. როდესაც ღეროს დიამეტრი 25 სანტიმეტრზე ნაკლებია, ის უფრო მარტივად ადაპტირებადი არის გადარგვის შემთხვევაში ასეთი ხეები, თუ კი 25 სანტიმეტრზე დიდია, მას უკვე კანონი უწოდებს დიდტანიან მწვანე ნარგავს და ამ შემთხვევაში უკვე ექსპერტმა შესაბამისი ინდივიდუალური ტექნიკური დოკუმენტაცია უნდა მოამზადოს, როგორ გადაირგას ეს დიდი ხე და როგორ ანუ რა ასე ვთქვათ, წესები უნდა დაიცვას გადამრგველმა, რომ ამ ხის გახარების ალბათობა იყოს მაღალი. ამიტომ თუ კი არის ისეთი სიტუაცია, რომ დიდი ხის გადარგვის ნებართვას გასცემს სამსახური, აუცილებლად აი ამ ტექნიკურ დოკუმენტაციაზე დაყრდნობით აკეთებს ამას. ძალიან კარგი. და აუცილებლად ჩვენი მონიტორინგის ფარგლებში ყოველთვის ჩვენი თანამშრომელი ესწრება ასეთი ხეების გადარგვის პროცესს, რომ არ დაზიანდეს და შესაბამისი ყოველთვის ესწრება, როცა ესეთ ნებართვას იმიტომ რომ ორი დღით ადრე შეტყობინება არის სავალდებულო კომპონენტი, კანონით დადგენილი. მე თუ მინდა რომ ზეგ გადავრგა მწვანე ნარგავი, თუ არ შემატყობინებ, ეს გადარგვაც შაგეთვლება უკანონოდ. იმიტომ რომ უნდა კი, ძალიან. და მუდმივად ვითარდებით, ეგ არის საინტერესო, მე ვფიქრობ ჩვენი კუთხით, რომ ცოცხალ ორგანიზმებთან გვაქვს და თქვენი ნამუშევარი რეალურად თვალსაჩინოა. ჩვენი ნამუშევარი ჩანს. თვალსაჩინოა. და ყველასთვის სასარგებლო. და ფილტვებსაც უხდება. ხო, ყველასთვის სასარგებლო და ეგ ძალიან მნიშვნელოვანი განცდა, როდესაც საჯარო სამსახურში ან ნებისმიერ სამსახურში მუშაობ, რომ ნამუშევარის საქმიანობის ნაყოფს ხედავ და მის სასიკეთო გავლენას გრძნობ კიდევ და უღრმესი მადლობა. პირიქით თქვენ მადლობა რომ დაინტერესდით. შეკითხვები თუ არ აქვს სერგოს? რაღაცა მე შემიძლია ცოტა, კი, რა თქმა უნდა, აი ძალიან საინტერესოდ გისმენდით, მართლა ძალიან ბევრი ნიუანსია და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მაყურებელი ამას შეაფასებს და კომენტარებსაც დაგვიტოვებს, ძალიან ბევრი კითხვა იქნება. სხვა შორის მეც გამომატანეს ბევრი კითხვები, მაგრამ ნუ ეხლა ფიზიკურად ვერ ვასწრებთ და მინდა ესეთი ძალიან მოკლე კითხვა-პასუხით შემოვიფარგლოთ, ხო? ანუ რაც ბუნებრივია ამ ყველაფერს შეეხება. ესეთი ბლიცია, მოკლედ. ყველაზე პრობლემური ეტაპი: პროექტირება, შეთანხმება თუ შესრულება? ალბათ შესრულება. უფრო ხშირად რას ხედავთ? კანონის უცოდინურობას თუ განზრახ დარღვევას? განზრახ დარღვევას. მართლა? ბოლო დროს კი, სამწუხაროდ. ადრე ალბათ ერთი 3-4 წლის წინ რომ პირიქით იქნებოდა. უფრო, ნუ ცოტა უფრო ხშირად უფრო განზრახულობას ვიდრე. საკმარისად მკაცრია დღეს პასუხისმგებლობა? საკმარისად მკაცრია, კი. აქვს თუ არა თბილისს საკმარისი რესურსი, რომ ყველა ვალდებულებას რეალურად გააკონტროლებს? ვალდებულება? კი, რომ გავაკონტროლოთ. ის რასაც ჩვენ ვიღებთ ჩვენ თავზე, ჩვენი სამსახური, რა თქმა უნდა, გვაქვს ამისი ვალდებულებაც და მაღალი პასუხისმგებლობაც, რომ მაქსიმალურად შევასრულოთ მადლობა ყველა ვალდებულება. და თბილისის განვითარება და მწვანე გარემოს შენარჩუნება, რეალური ბალანსი თუ მუდმივი კომფორტია? მუდმივი? კონფლიქტი ბოდიში. მუდმივი მუშაობის პროცესი არის ეს და მუდმივი გამომწვევების თვის პასუხის გაცემა. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით მადლობა თქვენ. მე იცით რით დავასრულებდი, აი ხა ჩვენ დღეს ვისაუბრეთ ძალიან ბევრი რეგულაციებზე, რაღაც კანონმდებლობაზე ხო და ასე შემდეგ, მაგრამ ეს საკითხი არ არის მხოლოდ რეგულირებადი და ასე ვთქვათ რაღაც კანონმდებლობით ფარგლებში ხო? ან ჩვენ აქ ვცხოვრობთ, თბილისში ვცხოვრობთ და ბუნებრივია თითოეული ჩვენთაგანის პასუხისმგებლობაა გავუფრთხილდეთ და შევინარჩუნოთ ის იერსახე, რაც რეალურად და დავინახოთ ხო რაც კეთდება და აი თუნდაც ის ვანდალიზმის ფაქტები, რასაც რეალურად ვაწყდებით რა ქალაქში. ცოტა საწყენიც არის რაღაც მომენტში რა. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, როგორც ყოველთვის გამოვიდა ძალიან საინტერესო მართლა ქეთევან, აი ძალიან მაღალი კომპეტენცია, ყურადღებით გისმენდით, ჩემთვის ძალიან ბევრი ინფორმაცია იყო ახალი, ბევრი ნიუანსიც ახალი, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცებს გავეცანი წინასწარ. დიდი მადლობა ჯონი, მადლობა DPT Consulting-ს, მადლობა ჩვენ მაყურებელს და მსმენელს. მე კი უკვე დაგემშვიდობებით სამშაბათამდე. პოზიტიურ საღამოს გისურვებთ. ბიზნეს სპეისის ოფიციალური პარტნიორია კერხერ საქართველო. ბიზნეს სპეისის ოფიციალური პარტნიორია იურიდიული კომპანია DPT Consulting-ი. ბიზნეს სპეისის ოფიციალური პარტნიორია IT კომპანია IT Tech. ბიზნეს სპეისის ოფიციალური პარტნიორია კომპანია K-Calling, პირველი 24 საათიანი აუთსორსინგული კონტაქტ-ცენტრი საქართველოში.